Could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია კოკა-კოლა. ხმაური სადარბაზოში. აი რამე არის, მაგრამ აქ ახლა ერთი გათბობა რო დაგვაკიდებინა, იდეალური იქნება ძმაო. რა გინდა გათბობა ცივა აქ? ბესედკაში ჯდომას არ ჯობია სადარბაზოში ვიჯდეს? კი, ჯობია და ჩამოდი შენ კიდე შენი ჩამოსვლა რამდენი ხანი გელო. აჰა. ხო და რას აკეთებ ბიჭო? მოკედი ბიჭო. რას აკეთებ? ეს შაში აქ ძმაო რამ გათამაშებინა აქ? რატო არ უნდა მეთამაშა? სხვა არ მეთამაშე. აქ უნდა გეთამაშა ძმაო სეიაქე. მერე ეს გამოვიდოდა შაშის ეს მე გადავაგდებდი ამ დუშაში და ეს გამოდიოდა ბიჭო შენ ქვას. რა ჩემ ქვას გამოდიოდა აქედან ბიჭო ხუთიანი იდო. ა ხუთიანი იდო აქედან? ხო. მაშინ ვერ იზამდი რა. მაგრები, აბა რა ეგრე. ეს პატარა ხუთი. მე მასე ბიჭო რა იცი ამან. შეხედე რა ოთხიანი გააკეთა. მოდი აგი. ო. ჰა. ნახე რა ჩემ. სტავკა? ხუთიანი. ხუთიანი დახედე. აქაც ხუთიანი. მოდი აქედან მიდი. აგერ 20 კიდე. ჯანდაბა და არ გადარჩენა ეს კიბერით ვერ გააკეთეს. ამას შეხედე. რა 20 და იძახე რა 20 ახლა ბიჭო? შეიძლება შევიდე. მიბრძანდი მერე ქალბატონო ხელს გიშლი თუ რა ანუ შეიძლება რომ ჩემს საკუთარ სახლში შევიდე. როგორ არ შეიძლება შედი რა. დიდი მადლობა. ეს ბიჭო აქედან პარტიას დამიწევს მერე მაგრამ მიდი მიდი. თამაზი. ბედი საფნის დუშვია. სად ხარ თამაზი? აქ რო სხედან და რაღაცას რო თამაშობენ, გაყარე ხა გადი აქედან ნერვები არ მომიშვა. რა ხდება გოგო ერთი წუთი მართლა რა ხდება კაცო ვერ სხედან აქ და ახათქუნებენ დომენოს ამეხადა თავი გახედე ნერვები არ მომიშავა. დამშვიდი ვინ სხედ და ვინ ახათქუნებ? ნახე ნახე როგორ იცინოს, ნახე გაიხედე ერთი. დავადი ბიჭო აუ კაი რა. ბიჭები არიან რაღაცა დომინოს თამაშობენ. დადგებიან, დაამთავრებენ და წავლენ. მოდი ეგენი დაამთავრებენ, კაცო, გადი გახედე ეხა, თორე მე გაუვარდები იცოდე. მე გაუვარდები ერთი წუთი სად გაუვარდები? გადი გახედე. ერთი წუთი შენ ყაიგე ხო და ნერვი გადამახტები რა. არ გახტები და გადი. გავალ და დაველაპარაკები. ვინ არის ეს? აბა რა მოდი, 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 მიდი, მიდი, მიდი. შენ თუ იმენა არ გაწუწუნო, მე არ ვიყო. მოდი, მოდი, იმენა გაჩენო. სტავკა მე ვარ. დავაი მერეს. მიდი. ბიჭებს გაუმარჯოს. დავაი, ოპანა. ვის ყავს, აგერ არის. ვისაც ყავს ის არის სტავკა. მოდი არა. 15. მალე რჩევით ბიჭებო. დაწერა. მიდი, მიდი დაუდე. ოპ. მალე ამთავრებთ? არა ძმაო, რას ვამთავრებ? კენჭი მყავს, ესენ უნდა ვატირო ახლა. კი, კი. დავაი ბიჭო. ხუთი არა, დამწერე არა, არ იცით, ხვალ სამსახურებში რო ვართ დილით წასასვლელები, მაგიტო რო ოპ, აქედან მალე მორჩეთ იქნებ რა. რა გინდა ბიჭო შენ ბოლო რა სამსახური ძმაო გითხარი აქ ხალხი ვთამაშობ რა დამადექი თავს და მეყაყანები რაღაცას მაცადე რა ძმაო რა გინდა რა გინდა მითხარ. არაფერი, ჩემო ძმაო, ერთი წუთი უბრალოდ მაინტერესებდა რომ მალე ხო არ რჩებით რომ მერე მეც ვითამაშო რა, ანუ მინდა რა თამაში რა. დაგიძახებთ ძმაო რომ მორჩებით და всё რა პრობლემაა. შედი ძმაო არანაირი ხო, არ პრობლემა. გამომაპაროთ რა. რა უნდა გამოგაპარო წაგებული რა ჩემი მოდი შენ კიდე ბიჭო, ისწავლე ერთხელ და ნუ აგვიანებ ახლა. მაკონტროლებ გოგო და რო გამოდიხარ იქ და რაღაცა რა ქენი? რა ვქენი და რაც საჭირო იყო ის ვქენი. რა იყო საჭირო და რა გაკეთე? ხმა ვერ ამოიღო ბიჭო, ხმა ვერ ამოიღო. რა ვერ ამოვიღე გოგო ხმა არ გესმოდა ჩემი ლაპარაკი? ჰა? არ გესმოდა როგორ უთხარი? კი, სიჩუმე მესმოდა. გადი ეხა გაყარე სულ ყველა ნერვები არ მომიშალო. ეს მუტრუკები ესენო დამიჯდნენ. ჩუმად იყავი გოგო. 17. მუტრუკები ესენი. გოგო და ჩუმად იყავი კიდე კაი დომინოს კაკუნის დროს არ ისმის შენი ხმა რა რა მუტრუკები რას ვინ არის? გავალ ეხლა და დაველაპარაკები ცოტა სხვანაირად. ბიჭო რა ნახავ იცი რას დაელაპარაკებ. დროზე გადი ეხა ნერვები არ მომიშალო. სახლიდან წავალ იცოდე დროზე გადი. გადი დროზე ეხა ნერვები არ გაჩერდი თაკო. გამო. გადე ბიჭო, გადე ბიჭო, ეს ბავში რო იმენა. მოდი აქედან რა, რა უნდა მაგას. არი დონიჩარი. დომინოს თამაშობთ ბიჭებო? კი ძმა, დომინოს თამაშობთ, აბა რას თამაშობთ? მოვიდა. გრძელი თუ მოკლე? შენ ბიჭო დაგვცინი თუ რა გრძელი და მოკლე დომინოს თამაშობ, ნარდს ხო არ თამაშობ ბიჭო რა. აი ეგ ნარდზეა ბოდიში რა. აუ გავიარე რა ძმაო, რაებს თამაშობ? მერე თუ გაიარე, გამოიარე რა, მერე ისევ. წერა იგებს, წერა. წადი ბიჭო სახლში შედი ეხა დროზე აქ და გვაცადე თამაში ძმაო. არ გამომაპარო რა. არაფერს ა დროზე სახლში შედი ძმაო და გვაცადი აქ რა წერა იგებს კი არა. წადი ბიჭო სახლში თავი დამანებე ვი. ჩამოდი შენ კიდე რა მერე ეგრე თუ ამდენი ხანი ხელი გიჭირა. რაც საჭირო იყო ის ვქენი ყველაფერი. ადგებიან და წავლენ. როდის ადგებიან და წავლენ კაცო? აი, გოგო, ერთი წუთი მოიცადე ხა, დომინოს თამაშობენ აბა ადამიანები, ხო არ მივარდები მართლა და ხო არ ვცემ დომინოს თამაშის გამო. ბიჭო, აბა რა უნდა ქნა, ვერ გავიგე, ნერვები არ მომითავა, გადი ეხა თავი ამ ძმა. თაკო, მომისმინე, შემეცოდა გეფიცები რა. ის ბიჭი ისე საყვარლად ძის იქ ჯერ ორჯერ გაიარა. მერე დუშაში ჩააკლდა ხელში. ეხლა მეც რო კიდე ზევიდან მეცემა გეხვეწები რა. მართლა ქვა მაქვს, ის ხო არ მაქვს რა. ბიჭო, ეხლა მართლა გამიგე არა, ხა თუ რა გინდა მართლა დიდი ძმაო, სულ არ მინდა გადათამაშო. რას ქვია რატო გიტოვებ ბიჭო? არ არის ძმაო ეგრე რა. გაგიხევს სახეს ბიჭო ეხლა მართლა ამს კან გადაგატყავ თავში შევუხდები. დროზე ეხა გადი შეცოდება არ ვიცი მე დროზე წავიდნენ აქ, იმიტომ რომ მე წავალ თამაზ გოგო, გაჩერდი სად თამაზ მე წავალ ერთი წუთი გაჩერდი მართლა რა არის ეხლა ერთი წუთი მე გავალ და საერთოდ სად არის ეს? ეს მჭირდება რამე? ეს უნდა გადავატეხო იმას, ის რომ მეუბნება რაღაცებს. პროსტო გადაატეხე მიდი. თანახმა ვარ გადაატეხე. რა ხდება რა? რა არის ბიჭო, რანაირად გამოვარდი სახლიდან, შენ რა იყო, ჰა? ხო მშვიდობა რა, პრობლემა ხო არ არის? არა ეს მზესუმზირის კანები უბრალოდ ძირს რო არ დაყაროთ რა, ამაში რო ჩაყაროთ, მერე მაინც ჩემი მოსადველი არის რა, ხო ხვდებით რა ბიჭო. ხო და კაი, სადაც საჭიროა იქ ჩავ, ხო და ამთავრებთ? ხო, შეიძლება რომ მეც ეს 10. ნახე ახლა რა ხდება. რა ეს რო აქედან დავდო რამდენია, ჰა? 30. არა ძმა, მაგ რო დადო, მერე კეტავ. მაგას არ ჯობია ეს დადო და ხუთს წერ. ხო და ვაგებ ისედაც ძმაო და რავი დავდები და დავკეტავდი თქო რა. არა გეხვეწები რა, შენ რო ეგ დადო და დაკეტავ, მერე ეს დაკეტავს ცოლი კარებს დამიკეტებს და გეხვეწები რა, საერთოდ არ შემიშვებ სახლში რა. ვერ გავიგე რას ამბობ. რა გინდა ძმაო? არაფერი ძმაო, რა მინდა, უბრალოდ წერა იგებს, წერა. ხო და დავწერ, აგერ ძმაო ხუთი დაწერე. კი ძმა, გვაცადე ხო, შეიძლება ჩვენ მივხედავთ ძმა, წერა იგებს თუ რაც იგებს, ვითამაშებთ შენ კარგი? წერა იგებს. შედი, რამდენი დაწერე ბიჭო შენ? ხუთი დაწერე ბიჭო, დავწერე, ხუთი დაწერე. ეხლა მაცადე, მართლა ეხლა რაც საჭირო იყო, ყველაფერი ისე გავაკეთე რა. რა იყო საჭირო ბიჭო, რა გააკეთე ბიჭო, არც სახლში გცემენ პატივს, არც გარეთ გცემენ დაგისხენ და უჭახუნებენ დომინოს აქ. გადი ეხლა. გოგო, შენ ერთი წამი მე ნუ გადამახტები, მართლა აქ ვინ ვარ კაცო მე? ოჯახის უფროსი ვარ თუ ვინ ვარ? უფროსი არა ის ხარ ერთი. რა ის, რა? სადაც გასაგიჟებელია, იქ უნდა გაგიჟდე ხოლმე. რა ის ერთი დააკონკრეტე, ძალიან მაინტერესებს, ის რაგულ რას მერე გეტყვი. მერე რას მეტყვი? მერე გეტყვი. რა ხდება, კაცო, რა ხდება? მე მგონი თამაშობთ ხო აქ ბიჭები და ხმაურია გვაწუხებთ რა. კენჭების ხმა აღარ მესმის, მაგრამ ვერ ვთამაშობ ისე. ბოდიში რა ჩემო ძმაო, უბრალოდ ოჯახია ხო ხვდებით და რაღაცა. ამას ცუმად რა. ოჯახსაც გააჩნია ძმა. ჯიგარი ხარ იმერა. კაი კაცი ხარ, წაიგე თვინი შენ ძმობას ფიქრობ. შენნაირი კაცი მე არ მჭირდება. შენნაირი კაცი მე არ მჭირდება. შორდები, შენნაირი კურდღელი კაცი. ვინ არის გოგო კურდღელი ერთი წამი ეხა? ბოცვერი ეს, ვინ არის გოგო ბოცვერი ეხა მართლა ეხა იმათმა უკვე ნერვები მომიშალეს რა. ეხლა და გავალ და რაც საჭირო არის იმას გავაკეთებ რა, გნახავ. მართლა ოჯახი ცხოვრობს და ჩემი ცოლი წუხდება რა. და თუ შეიძლება რომ ადგეთ და წახვიდეთ რა ბიჭებო რა. აქ უბრალოდ ხალხი ვცხოვრობთ და ეს არის ყოვლად შეუძლებელი. გეხვეწებით რა თუ შეიძლება რომ ადგეთ და წახვიდეთ და დაგტოვეთ რა ძალიან მადლობა ბიჭებო. და ბიჭო რო არ წავიდეთ რა გინდა ვაფშე შენ ძმაო გამაგებინე ჰა? მინდა რომ დაახვიოთ აქედან ბიჭო. რა თქვი ბიჭო? აუ ისა უნდა ბოდიში ინტონაცია ანუ იქეც უნდა მეთქვა ეს რა არაფერი ჩემო ძმა ბოდიში. რა არაფერი ბიჭო არა არა შემეშალა რა. დავაი ბიჭო ეხლა დროზე სახლში შედი უბრალოდ ხო ხვდებით რა რომ მორჩევით მერე რო რაღაც. რომ მორჩები კი არა ბიჭო სიტყვები აკონტროლე ბიჭო შენ და წადი შენ მეუღლეს მიხედე ძმაო რა. ხო და შედი მეთქი სახლში დროზე. დავაი დავაი მოურია შენ ბიჭო მოურია. Mozilla Firefox. აი ეხლა მე გავალ. რატო? დაჯექი შენ. რატო გახვალ? დაჯექი აქ. რა გინდა თაკო? გამიშვი. არ გეხვეწები. გამიშვი ეხლა. და შედი სახლში. რა ხდება ბიჭებო აქ? რავი დომინო. ეხლა თქვენი საქციელი აქ სწორია? არა, მიპასუხეთ რომელიმემ, რომ მომჯტერები ხართ აქ. რა საქციელი? რა არის ბიჭო სახლში მოვედი დაღლილი ქალი ვარ, რაღაც ფეხის გაშლა მინდა. უჭახუნებთ აქ დომინოს, მე კაი პატივს არ ვცემ, თქვენი ცოლები მაინც არ გეცოდებათ ბიჭო, წარმოიდგინეთ ჩემი თავი იმის ადგილას, ან ბავშვები ცხოვრობენ რა, ან ბაზარში რო არ გაქვს წასასვლელი, დაუდე ეს პუსტა გვერდიდან. დავაი ხა ახვიეთ აქედან და ეს შედი შენ ცოცხი გამოიტანე დაგავე, დროზე. დავაი. თამაზი, ცოცხი გაუტანე ბიჭებს. ახლა რაღაცა ცხვილია ხომ რა? რა ვიცი, ახლა ტეხავს მართლა რა. ხო, გავიდეს რა სიცხვილია ის. ბიჭო, შენ ჩოთქის გამოგატრის და მერე გამოხატე ის ჩოთქი შენ წამოიდი რა. არა, მართლა ისეთი პონტია ეხლა რა. გადი ბიჭებს მიხმარება უნდა ეს ქალი რო იყო ვერაფერი უთხარი. იმენა მაგარი ქალია შეძლობას ვიცავარ, იმენა იცის ვაფშე ყველაფერი რა და როგორ უნდა ქნე. With his hat up on my head and his suit of Christmas red, I could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.